Zeus nu garbenshi, samotsas, otkhas, rvas da atas khutas metr distantsiaze finaluri shekhodrebis khvispira parkis mimdebare territoriaze gaimarta. Shejebshi monatsileba Batumisa da Aqeris munitsipalitetebis 150-amde sportsmenma miigo. Gamarjobulebs prizorebs, aseve sigelebi, medlebi da tasebi gadases. Tardeba Aqeris chempionati akhalgazdebshi da mosstavlebshi daakhloevit 150 gavshvi aris zleosnebi ase rotkva tken titon nakhet ro ra kargi shedegebi aris sul akhali sportsmenebi gamochta 60 metroshi 100 metroshi მაგრამ ერთი პრობლემა გვაქვს ეს ყველა ამის ის რომ სარგენი ბილიკი საშუალება ჩვენ არ გვაქვს და ვარდიშობთ აი ზღვისპირა ტერიტორიებზე და სკოლის დარბაზებში და ასე შემდეგ. ძალიან სასიამოვნოა, როდესაც საჭერის პირველობა ძლევოსნობაში ეს მრავლად არის წარმოდგენილი მონაწილეებით. მუნიციპალიტეტის სკოლის მოსწავლეებით, სამი ასაკოვანი ჯგუფი არის ჩემი ინფორმაციით და დაახლოებით 150 ბავშვამდე გებულოს მონაწილეობას. თუ გავითვალისწინებთ იმ გარემოებას, რომ ძლევოსნობა როგორც სპორტის დედოფალი ეს ჩვენი მოგონილი არ არის არა ეს და უნდა იყოს ალბათ საფუძველი ყველა სპორტისა